ძალიან გემრიელი ახლა დილა მშვიდობის ჩემი მარტო შენი არა ჩემიცა დილა დავიწყე ყიყლიყოებით პატარა კატლეტები შეწვით კიდეც სადა დამრჩა დაიწევა და ახლა გაჩვენეთ რა ზეიძახის ზურა აუ რა გემრიელია მოკლედ დეიდა ჩემს სადაც მუშაობს იქ ბებოს შვილმა ჩამოუტანა კუნძულის სიროდან ხალვა დოპიტეს ესე ქვია და ნუგა არის შიგნით ნუშის ცოტა მონაკვეთში არის უკვე ზრა დააგემოვნა მეც დავაგემოვნე და გამოიყურება აი ესე და შიგნით აქვს ნუგა და არის რაღაცა სასწაული ზრა მარიცოდა გუშინ მოიტანა ნარგონ და ეს არის არა ეს არის რა ქვია იმე დაიყლება ლუკუმაძეს მაგრამ არის რაღაცა სასწაული ესეც ნუშით არის. თუ ლუკუმი, ლუკუმაძეს კი არა, ლუკუმი. სულ მე ამაცახელებ. აი გამოიყურება ესე. არის უგემრიელესი და ესე იგი კუნძული სიროს გემრიელობებია ერთი სიტყვით. ეს არის რაღაცა სასწაულს რა მარტო ჩემიაო. ბავშვობის ნუგის გემო გაგვახსენდა. ესე ნუგის გაკეთება სახშეს კი შეიძლება, ჰა? ესეთი ტკბილი დილა გვაქვს. რა შეჭა? გამომიგზავნე კოცნა. კოცნა გამომიგზავნე. მაგი გასარეცხია. არა, არ შეჭამ. დაახლოებით ესე გამოიყურება თქვენი მაიკო დღეს. დადამ. წავედი ახლა გავეშურე საქმეებს. ძალიან ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ არიწვიმებს, ისე წვიმა კი არის გამოცხადებული. მოკლედ წავედი. მაგრამ რომელი მხრიდან წავიდე არ ვიცი. ერთგან უნდა მივიდე. უნდა ვიყიდო ერთი ტორტის დასადები და ყუთი. მეორე ტორტის დასადები და ყუთი რომელიც მინდა იქ არიყიდება და ამიტომ უნდა წავიდე სხვაგან. უნდა ვიყიდო ფონდანტი. სხვადასხვა ადგილებზე მიწევს რაღაცები შეძენ. ცოტა დამღლელია, მაგრამ იმდენად ისე ვარ მოწამლული ამ კონდიტერით, ხო? 900 იქეთ რო ვიყო წასასვლელი, მაინც წავალ. ამიტომ წავედით. ვიყიდეთ. დავირაზმენით და ვიყიდოთ რაც საჭიროა. ბევრი წუწუნპრუწუნის გარეშე. უბრალოდ ერთი უბნიდან მეორე უბანში მომიწევს წასვლა წამოსვლა ეგა. ხო და ძალიან ძალიან მიხარია რომ ამ კურეში მაქვს ორი შეკვეთა. ერთი ფენტო ტორტის, ერთი ისე ტორტის დაბადების დღის ტორტის. ხო და ყველაზე დიდი ჩალენჯი მექნება ეველინას დაბადების დღის ტორტი. არ ვიცი რამდენად დიდს გაუკეთებთ ტორტს თორე დაბადების დღეს ნახოთ ტორტი უნდა გაუკეთო ყველა ვარიანტში ხო და კიდე მე ერთი ნაცლობის ტორტის გაკეთება მიწევს ხო და ისე შიგნიდან რომ გახარებული და ბედნიერი ხარო ამდენი შაგაკ წინ სერიოზ, ნუ ყველა ტორტის შეკვეთა ისეთია, საპასუხეს გებლო, მაგრამ ნათლობა ხორცელი ცოტა ისეთია. თან რა ზომის გაკეთება მომიწევს, არ ვიცი. რამდენ ადამიანზე. ხო და გზადაგზა დავადგენთ მაგ ყველაფერს. ცოტა დამცხა. სახში მიუბრუნდი. რაღაც დამჭირდა და მიუბრუნდი სახში. ზურა მეუნება, what? შენ აქ რა გინდა? მე თვითონ რაღაც დამრჩა. ხო და მიბრუნდი სახლში. და ახლა მივდივართ გაჩერებაზე, უნდა წავიდეთ დაფნის მეტროსთან. არა.
დახლის მეტროსთან არ წავალ. წავალ ფალიროში, ჯობია. მაკდონალდსთან ახლოს ავარ და როგორ შეიძლება მაკდონალდსის ნაყინის გარეშე წამოსვლა აქედან მითხარით ჩამოსასხმელის არ შეიძლება. და-დამ, ესეც მაკდონალდსის ნაყინი. როგორ შეიძლება და მაკდონალდსზე გვერდისავლა არ შეიძლება და წავით ახლა, რის იყიდვას მინდა ის ვიყიდოთ. მოკლეს ვიყავი ერთ უბანში. იქ ვერ ვიყიდე ვერაფერი რაც მინდოდა. და წამოვედი ახლა მეორე უბანში. მედი აქ ვიყიდი. თავარია რომ გზად შემეშალოს ახლა. ესეთი ჩიხები არის. ზუსტად მოვედი. რა მახსოვრობა მაქვს გზების დამახსოვრება, ვიცი რაღაცა არანორმალურად. ხა და ხარე იმედი აქ ნახავ იმას რაც მითხა. აჰ ესე ფალიროდან აღმოვჩდი დაფნეში. ვინც ათენში ცხოვრობს მიხვდება რა გზა გავიარე. თავარია ვიყიდო ის რაც მითხა. დაარჩივი გზაც მჭირდებოდა აბსოლუტურად ყველაფერი ვიყიდე ფაქტიურად. ახლა დამჭა ინგრედიენტი, ანუ ესენი იყო ახლა ყუთები, ფონდანტი, დასადებები, ესეთ რაღაცები. ფელიზოლი ვიყიდე კიდე რაც ძალიან მჭირდებოდა, როდესაც ფიგურას აკეთებ რაიმე სამ ფელიზოლზე რომ დაამაგრო. ხო და ესენი ვიყიდე ერთი სიტყვით. ახლა დამჭა ინგრედიენტები საყიდელი. მაგრამ ჯერ უნდა გავიქცე სახლში. უნდა არ ვიცი შეიძლება ზურა წავიდეს ბაზარში. და მე რამდენად მოახერხებ ინგრედიენტებზე გაქცევას, არც იმიტომ რომ ზურა ცოტა უნდა დაისვენოს ვიდრე სამსახურში წავ, მაგრამ რაც თავი იყო ისინი ვიყიდე, ანუ შორს წასასვლელი რაც მქონდა. რასაც ჩემ უბანში ვერ ნახულობ. აი ისინი მოვილი. და წავედი ახლა სახლში. და ნახოთ მე რომელი წავალთ ბაზარში. ივირბინე უცებ სახში. დანიელას ვაჭამე და მე ზურას ვევნები. მე მგონი ისევ ჯობია მე წავიდე ბაზარში, თქო, იმიტომ რომ გამოვიარე, რომ მოვდიოდი სახში. ბაზარში გამოვიარე, ცოტა რაღაცები რაც შევძელი ხელის წაღება კი მივიტანე და ეხა ურიკა წამოვიღე აგე და ურიკით მივიტან. კარტოფილი, ხახვი, ესეთ რაღაცები მაქვს საყიდელი და მეთქი ბარემ მე წავიდე ჯობია თქო. და ზურა დარჩა გოგოებთან. აჭმასთან ახა დილით რომ შეუწვის პეტერა კატლეტები, კარტოფილი მოუხარშა. ხო და ყაბაყი ვიყიდე კიდე და მე და იქნებ ყაბაყის კატლეტები გავუკეთო. იჭამდნენ ისე ადრე და ახლა არც დიდი ხანია არ გამიკეთებია და ისეთი კარგი ყაბაყი იყო ბაზარში, მეთქი ჯობია ვიყიდო. ოფსიჯო თუ არ შეჭამენ ჩვენ შეჭამთ. და ეხა ერთ სულ მაქვს როდის მიბრუნდები სახში, როდის გავაცხელე ხომ სტაფაზე. აი მე ისე მიყვარს სტაფაზე გაცხელებული ხომი. ხო და შევსასლა. შია. ასეთი ამბებია. აივანზე არიან გოგოები, თამაშობენ. დაიპყრეს აივანი. კი, სიცხე. რაც ესე სიცხეა ისე. მიავი უბერავს. წავედით მოკლედ ბაზარში. აფთიაქში გამოვედით, აბა გამოიცანით რატომ. ეველიკუნას ვირუსი შეეყარა, ახლა ბაღს რა ამთავრებს ხომ უნდა წამოეღო საჩუქრად რაიმე ბაღიდან ვირუსის სახით. ხო, გოგოებმა აფთიაქში ისმიცეს ჟელიბონივით კამფეტი. ხო და ამ ქალბატონმა ლუკი თვითონ შეარჩია. ოხ. ოხ. მე. მე. დინე კარამელანი. დინე. მე მეტონდრა. რა არის? რა დაინახე? ხო და ეს კაბა თვითონ მომიტანა და ჩამაცვი ამ სასაცილო. და ცოტა რომ წამოიზრდება, მე რა სიზამს მე არ ვიცი. ყველა ვიყავთ ერთობლივად გარეთ გასულები აფთიაქში ეველიკუნას აკვია მას ფიზიოლოგიური ეველიკუნას და დანისაც, იმიტომ რომ ვატყობ დანისაც გადაედება ხა რადგან ეველინა ავად თავისთავად საყვარელი ხარ გოგო. მანგო და ბალ დავდები და იმას ჯახოლის ჩანს. დანონი გემრიელია? ხო და უყიდა ფიზიოლოგიური ხსნარი. თან ეს ღირს ჩვენს აფთიაქში
მქონდა აფთიაქის ბარათი, ანუ 6 ევროიანი ვაუჩერი, უფრო სწორედ. მონაცემები რო გაქვს დატოვებული აფთიაქში, გიგროვდება ამ შემონაცემებზე ქულები და ბოლოს რაღაც რაოდენობას რო აღწევს, გაძლევენ 6 ევროიან ვაუჩერს და მომიწია 3.70-ის გადახდა და ჩემ სიხარულ საზღვარი არ ქონდა. პირველად ვიყიდე ასე. და მეთქი ბარემ გარეთავარც თქო და ინგრედიენტები ხომ მქონდა საყიდელი ტორტისთვის და ეგეც მოვილია. მე ცოტა კიკა მიჭერდა, ისე იმიტომ რომ დამძიმდა. ჩანთათა აქედე ეტლი, აქედევე. მოკლედ ცოტა კვერცხი მაქვს სახში, ესენი წამოვიღე დავამატე. ოფს, მოგუებს იოგურტი წამოვუღე. რა თქმა უნდა პრეზიდენტის კარაქი. რა თქმა უნდა პრეზიდენტის კრემყველი. სხვა საფუძვლო. იმიტომ რომ რამდენი ვეცადე შემეცვალა სხვა შედარებით თითქოს, ანუ არც ისე ეკონომიურზე, მაგრამ მაინც ცოტა სხვაობა როა ფაში, არის ვარგა კრემყველი წყლად მიდის, კარაქი კრემში იჭრება და ამიტომ ჩემი დიდი პატივისცემა პრეზიდენტს. არა უშავს, ედა ცოტა დარჩენილი, სადაც ეველიკუნა მთხოვა კაკაო მიყიდეო და კაკაო ვუყი და შაქარი დავამატე, მაინც მქონდეს სახში თქო და ცოტა გახსნილივითა, არა უშავს, აღვდგავდე. ხო და რძე ვიყიდე ტორტისთვის მინდა და რა თქმა უნდა კრემყველი, კრემყველი თქვა, ნაღები. ასევე ვიყიდე მარწყვი, რადგან ერთი ტორტი მაქვს მარწყვით და ერთი მაქვს ალუბლით და ალუბალი მაქვს სახში, ამიტომ ვიყიდე მარწყვი. მოგწე? დალევ? დალევ? ეს მითხარი ხო? დანი, ნუ ზილავდე? ხო და მოკლედ დიდი საქმე მოვილია და ამ ყველაფერს ახლა შევყრი მაცივარში. ეს ერთი უნდა დავტოვო საყინულეში და ერთი უნდა დავტოვო ქვემოთ მაცივარში, რომ მოვიდეს მაცივრის ტემპერატურაზე, რომ გავაკეთო პიურე. ხო და ეგ არის. ვაი მე სახლში ისეთი ამბავი მაქვს. რომელი მხრიდან დავიწყო? აზრიდან. მოტანე საზამთრო შეხედა და ისტერიკაში ჩამივარდა და ეხა საზამთრო უნდა რომ დაუჭრა. ზის მიცდის. დანი, რა გინდა? საზამთრო? კი? უნდა ჩამო? დაგიჭრა დედა? ხო, დამელოდი აბა.